გისმენ? რა შვები გოგო, სად ხარ? რა ვიცი, კონტაქტ ჰოუმში ვარ, ბათუმის ახალი სახლისთვის ტექნიკის ყიდვა მინდა. მერე მანდ რატო ყიდულობ? იმიტომ რომ აქ უფრო იაფია. გოგო, დაგავიწყდა რომ კონტაქტ ჰოუმი ბათუმშიცაა. და თან კონტაქტ ჰოუმის ბათუმის ფილიალში საღამოს ბაზარია. მართლა? და როდისაა საღამოს ბაზარი? 7 ივნისს, საღამოს 8 საათიდან ღამის 11 საათამდე. და თუ მოასწრებ და ყველაფერს 10 საათამდე შეიძენი, გეძლევა შანსი, რომ მიიღო საოცარ გათამაშებაში მონაწილეობა, სადაც მთავარი პრიზი iPhone 16 იქნება. რა მაგარია, გათამაშებაში მონაწილეობა მინდა. ხო და გელოდები, აღარ გადადო, მალე ჩამოდი. ანუ რას ამბობ, ლეპტოპი, სმარტფონი, კონდიციონერი, სარეცხის მანქანა და მაცივარი აქ არ ვიყიდო? არა, ჩამოდი კონტაქტ ჰოუმის ბათუმის ფილიალში საღამოს ბაზარზე. ისარგებლე 60%-ამდე ფასდაკლებით და შეიძინე შენთვის სასურველი ტექნიკა. მისამართი ხო გახსოვს? ბელა ბუსარიძის 13. ხო და მალე ჩამოდი, გელოდები. კარგი, კარგი, წავედი მაშინ, მატარებელზე მაგვიანდება.